დღევანდელ ვიდეოში ნახავთ. კედელში შეგიძლიათ ხომ გაიხედოთ მერე ორი კრისტალია ხატავენ. ოპა, ფიცეს ვაძლიერებ ძანთან. ვერაფერი. ჰო, გაიბაგა. What? გაიბაგა, რაღაცნაირად კედელში შევძვირი. მოგესალმებით, აგრო მე ვუყურებ ვიდეო, ეს არის თამაში, რომელიც ძალიან ბევრს მოწონდა ჩემ მარხზე და გადაწყვიტე რომ კიდე შემოსულიყავი და მენახა რა ხდებოდა აქ. Strongest Punch Simulator. ესე ქვია ამ თამაშს და ამ თამაში მოკლედ ვართ გმირი, რომელსაც აქვს სუპერ დარტყმები. Ну, რა თქმა უნდა, თავიდან ესეთ სუპერ დარტყმა არ გაქვს, მე ნენელა ვითარდებით ამ თამაში და ნენელა უფრო მაგარი დარტყმები გიხდებათ. ეხა მე ვარ ყველაზე ნუბების ტერიტორიაზე, ანუ პირველი ვინ შემოდის იმის ტერიტორიაზე და მოდი გადავიდეთ ეხლა იქ, სადაც გაჩერებული ვარ. მიდიოთ, სოფლიოებს ისვლით რა. ვარ უკვე მე-16 სოფლიოზე. აი ესეთ მარიობაში ვარ ნახე. აი ესეთი ვიღაცა ვარ. მოდი სულაც გადავიღებ. აი ეს. ვარ მე-16-ზე და ნახე რა შემიძლია. ვერაფერი უბრალოდ კედელ საერთოდ ვერ ვანგრევ. ანუ ხვდებით ხო რა ხდება ამ თამაში? უბრალოდ ესე ვამტრით და ყოველ დარტყმაზე, ყოველ დაკლიკებაზე ჩვენ უფრო მეტად ძლიერები ხვდებით. და რაღაც დროის შემდეგ ეს ძალა ძალიან დიდი ხდება და შემდეგ და შემდეგ სამყაროებში კი არა და სოფლიოებში გადავდივართ. მე-16 სოფლიო სამყაროები ფოქვია მგონი ამას. სამყაროები და კიდე ესეთ რაღაცებს უჩდება, აუკლებავთ და უფრო მალე გავძლიერდებით. ძალიან გავძლიერდი ხახო უკვე ნახეთ კედელში ხო ვანგრევ კედელს. და მაგის გარდა შემიძლია შევძვირი კიდევაც ახლა ესე. აი ესე შევდივართ. ხო, shift-ს ვიყენებ, აი ეგ setting-ებს შეგვიძლია შეხვიდოთ, აირჩიოთ აქ on-ზე და shift-ს რომ დაჭერთ, აი ესე მოინიშნება, სადაც mouse-ს გავუშვებთ, იქ იქნება და კედელში შეგიძლიათ ხომ გაიხედოთ მერე ამ shift-ის გამოყენებით უფრო მარტივად, აი ესე ვიხედებით კედლებში და ხედავთ აი რაღაცა დიდი წითელი კრისტალი როა. ეგ მიჭirdება ახლა მე. იმიტომ რომ ეგ კრისტალი მომცეს ძალიან დიდ ძალას. ნუ გარდა ეს ბურთების მაძლევენ ძალებს, ახლა ამ ბურთანაც ვეცდები მივიდე. და ცოტა ძალას აქედან ავიღებ. მიდი ცოტაც. ოპ. ოპ. ეგ თითქმის ვედი. ეგ არისიო. ორი კრისტალია ხატავ ერთთან, მაინცო მივიდე ძალიან დიდი განსხვავება იქნება უკვე. კიდე საშიში ის არისო, შეიძლება უცებ ის ჩაერთოს, აკვია ავტომატურად გამაგდოს უკან და ახლიან შეივსოს კედლები. რეგეც ხდება ხოლმე, კედლები ივსება ხოლმე რაღაც დროში ერთხელ თუ რა როგორი ივსება არ ვიცი, მაგრამ ივსება ხოლმე და ეგ არის მაგარი მეუნება. ზუსტად რომ მევიდე და მაშინა შეივსოს. ოპ, ცოტაც. მიდი. ეგ არის. ო! ა, ვიღაცა სხვა მოვიდა. არ შემიშალოს, არა, ჩემი კრისტალი არა, მეორე კრისტალი ვერა ვიღე, ის ვიღაცა მოვიდა, მაგრამ კარგია, პირველი მაინც ავიღე. და საკმაოდ დიდი რაღაც ენერგია მომემატა, კარგი, მოდი ამას ავიღებ ახლა. სხვაგან, ო, აქეთაც არის კრისტალი. ისიც ხედავს. აх, შარში ვარ. აუ, ესეც ძალიან ცუდია, ხელსო გიშილიან ისე მაიმუნურად. ოპ, კიდე ვიპოვე ეს კრისტალი. კიდე დიდი ძალით ვართ. ოპა, ეხლა ნახე რა მხილაზე ვანგრევ უკვე. წინ ნახე რა მხილა ადგილებია. უფრო მარტივად თავიკაჩები ახლა. რაღაცა უკუთხედი ვიპოვე აქ. აი ეს რა არის? ოუ, რა მხილა ძალა მომცა. ამ უკუთხედმა რაღაცა უფრო მეტი ძალა მომცა ვიდრე კრისტალმა. ნახე რა სოკეტებ ახლა. ვანეთ გური ფაქტიურად აქაურობას. იმის ნახევარი მომცაც მჭირდება. 11 სპ მჭირდება, რომ შემდეგ ნაწილზე გადავიდე სამყაროში და 6.9 მოქვს უკვე. ძალიან გამაძლიერა უბრალოდ, ზედმეტად გამაძლიერა. ოპა, უკრიფოთ ესენი. უკვე 10 სპ მაქვს, რაღაც 1 დამჭა და ეგ არის. მოიცა, გადავხედოთ აბა 1 რამე კრისტალი ხوار იმალება, სადმე ჯეჯობით არჩენს კრისტალი. აი, კრისტალო. სადა კრისტალი არ არის გადავდო. ისეთი სამყარო ჩაიტვირთ რომ კრისტალი არ არის. ესეც ხდება ხოლმე, მაგრამ სამაგერიც ამი დიდი ბურთი იქ და მაგაც ეწავალ ახლა. თქვენ რომელი სამყაროში ხართ, აუცილებლად მიეკომენტარეთ. მე ჯერჯობით მე-16-ში ვარ, ვიდეოს ბოლოს სად ვიქნები ან STR ვარ. კრისტალი ვიპოვე, სადაც აქარია ისიც. ოპ, ოპ, ოპ. ხი, რა ძალა მაქვს უკვე, ცოტა ხნისე ვერაფერს ოკეთებდი. და ეგ არის რანკაფი, ეძგიო. ფორმაში მიცვალა ხო აშკარად? დავიდით მე-17-ზე. ოპა, აქ რა ხდება? და პოვნახოთ ერთი. აუ, რაღაც ძალიან გიჟი ვიღაცა გახდი. აუ, ჩემი კაი, რა ცეცხლოვანი ამბები გვაქვს. მოიცა ეს არა, მე მაინტერესებს ფეთის გაძლიერება თუ შემიძლია. ო! მოიცა. ოპა, ფეთს ვაძლიერებ ძანთან. საერთოდ სხვა დონეა, 8x-ი მაქვს ახლა დემეჯის ამბები მაქვს. მოიცა ძალიან ბევრი შემიძლია გავაძლიერო, იმდენი ამ კაჩია რომ ნახე.
მეტი დარტყმა მაქვს, ოიმე, რამდენი გავაძლიერე და კიდევ შემიძლია და გავაძლიერე, თორმე ძალიან შემიძლია გაძლიერება. ე უნდა და ქმაკ მოიცა დემეიჯი 820 ნო მოისესაშება 16 სიხმა კედელთან ხო? აბა ვნახოთ ახლა მაგისი არის ვითომ განსხვავებები? ნახი ბოლო რა იქნება? შა მოვედი ბოლოსა. ძალიან მალე მოვედი. აკაი ესეთია 26 ხო არ ხატავ რა მხელა განსხვავება ნახი რა ფეთები გამიხდა. ობაც ვიღაცა აქ თვითონ ანგრევს და შემილია რომ გაუყვე უბრალოდ ნენელა უკინდა და უკრიფო ისინი კრისტალები რა კერა და ბურთები ანუ ჩემზე ძლიერი გამოჩნდა და ანგრევსა ესეთ მომენტები შეგიძლიათ გამოიყენოთ ხოლმე მაგარი რამეა კრისტალი არა საერთაშორისო აკოპაი ბურთი ახლოს არის საერთო ჯობია რომ ესე ბურთი იპოვოთ ხოლმე ანუ მარჯვენა რომ შეხედავთ კედელთან რომ მარჯვენა დადგებით და ინახავთ შიგნით რა ხდება ოღონ შიფტით უნდა და შიფტის გარეშე თუ არის არ ვიცი კარგი ბურთი ავიღეთ ჯერ ნახეთ ვერაფერს ვერ ვანგრევ ძლივს ვანგრევ და ვაგზელებ სტრონგეს პანჩ ჩემთან მეორე დგერი თქვენთან რომელიღაც წუთია მოკლედ რა ხდება ცოტა თიგუცხედავთ გამიმთვარდი რამე რუმე და აქ მინდა ხა კრისტალის მოძებნა იმიტომ რომ წესიც უნდა იყოს ორი კრისტალი ავიღე ხლა ხანს და დავინახე რომ მე-13 იყო და შეიძლება ეხაც იყოს. ო, ორი ცალი პიდაპი წავიდე. გავواردით პიდაპი. მე ხატავები ხა ჩაიტვირთო. ძლივს ორი კრისტალი იპოვე და პიდაპი ჩაიტვირთო. მაგარი იღბალი რო გიქნება ეგ ამბავია რა. კაი, აქედან შევხედოთ. არ ჩანს. აბა, ხარი? ეხა საერთოდ არ არის კრისტალი? ხან უბრალოდ არ ჩანს ხომ და ხან მე რეჩდება. კაი, მოდი, სამ კრისტალები არ გვაქვს, მაშინ ფეთები გავაძლიეროთ, იმიტომ რომ ბევრი შემიძლია გავაძლიერო. ეგარის 36 სიხმ მქონდა და ნახეთ ო რა გიჟობა ფეთები გამიხდა ძალიან სიგიჟეა იმუნდა აბა ხარ შევით მე სიგივე დარტყმა რატომ აქ იგივე დარტყმა რატომ აქ ფეთები ხო გაძლიერდნენ ეს არ გაძლიერა მულტიპლეერის თემა რაღაცა მაიმუნდა არის იგივე დარტყმა აქ რაც აქამდე მქონდა იგივე ძალას ძალი ვურტყავთ რატომღაც რაცა მაიმუნობა ჩაატარეს ამ პეტიმმა. სხვანაირი კრისტალი? ჰა, კრისტალი. წავიდე კრისტალისკენ. ოპა, ორი კრისტალი ხადა ყველა ვარენჩნო მივასწრე ხა მორივეს. სანამ ჩაიტვით ახლიდან სამყარო, სად არის? მოვიდი, მოვიდი, ხო? ეგ არის. ეს ერთი. შენიერი მეორე საქვია. ეხა უფრო მარტივად გავანგრევთ ან მეორემდე. სად არის აქ არის? სად არის? გავწდი? აუ, ბადაო, გვერდი ჩაუარი. ძლი, მიდი აიღე. ეგ არის, იო. ეხა კიდე შემიძლია გავაძლიერო. ხო? კი, ხატავ რა იაფიეთან. აი 6-ი და რაღაცა გახდა. ეხა ამდეს ვურტყავ. მაინც 36.32 ვურტყავ. არდა აძლიერებს აშკარად, ეხაც გაძლიერდა. იგივეს ვურტყავ. აი ეს არის ეს power gain multiplier-ო, ყითელი ეგ არის იმისი როგორ ჩანს. სანამ ეგ არ გაიზდება, იქამდე იგივე იქნება გამოდის. ხო, ის რაღაცა სხვა არის. ეს დემეიჯის სხვა მულტიპლიერია, ვიღაცებს რა დავარტყა. Power gain-ი მჭირდება. შემდეგი tier-ზე მჭირდება გადაყვანა ეს იგი. გამოდის. ო ესე კიდე კრისტალი იყო თუ მომეჩვენა? მომეჩვენა. მადენი კრისტალი შეიძლება სამი კრისტალი ამბავი. არა, ეს ფურთებს ავიღებთ. აუ ესე ძალიან ბევრს მიმატებს ეს ლოკაცია. ძალიან ბლომოთ მომატებს ამ ფეთებისთვის კოინებს და ყოველ ჯერზე შემიძლია ვაძლიერო. ფეთები მაგათ მოიხოდება აქ. ესე იგი 230 პოს დავდით და შეგვიძლია კიდე დავაევოლოთ. ო 100x-ზე გადავიდა და ახალი ფეთები გყავს, რა როგორ ხდები? შეიძლება მეტი აღარ შეგვიძლია, მაგრამ ისევ იაფიჭდება. ნახე, ბიჭო, ეს რა ფეთებია? და ნახე, ესეც მეორე გახდება ახლა. 60 ფაქტორად 2-ჯერ მეტი გამიხდა, ძალიან მაგარია. 30x უკვე სერიოზული მიღწევა. აბა კედლებში გავიხედოთ, კრისტალები რაღაც დიდი ხანი აღარ ჩანს. უკვე იმდენი კრისტალი აღკრიფე ახლა აღარ არის ხო კრისტალი გამოდის. რაც ანტიკრისტალური მაიმუნობები ხდება. არ არის ხო კრისტალი ხატაო. კრისტალი არის შოვება. არა, აღარ შოვება კრისტალი. არა უშავს, ისე ავიქაჩები. მოკლედ ვარ 380-ზე ნახე ასოკეთებთ. ბამ, იქ არ მინდოდა. აქ მინდოდა. ბუმ. მოდი შევხედოთ კრისტალი თუ გქოქ აქ. კრისტალი. ამის წინ ორი კრისტალი შემხვდა და მაგიტომ ძალიან მარტივად მოიხოდე. თან 54x ამაკ. ძალიან კაი ამბავი. კაი კრისტალი არა, მაგრამ ეს დიდი ბურთი არის აქ. კარგი, მოდი შევაკითხოთ ფეთებს, ნახოთ აბა რა გამოვა. ო, ევოლუცია გააკეთეს გონი.
მაგრამ აუ ახალი იმასე მულტიპლაიერი არ გაიზარდა, მაგრამ ოხი, ეს რა, რაღაც ციცხლოვანი ფეთები არიან. ძალიან კარგი. აბა შევიხედოთ, იქით არის ორი დიდი ბურთი, აქეთ იყო დიდი ბურთები, ხო თითქოს. აი დიდი ბურთი. აი კაცო დიდი ბურთი. ეს ძალო, აქვე არის. აუ 600 რაღაცა მომცა თითო ბურთმა, ხატო რაღაცა ძალიან სიგიჟე მოხდა. დავიდა. დადამ, დავიდა, ცოტა დავშა, ძალიან ცოტა დავშა, სულ რაღაც 20 სპ დამჩა რა, 466 გჭირდება და 440 მაქვს უკვე. ძალიან ცოტა. ოპ, დიდი ავიღოთ, ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. გავაძლიერე ცხოველები. ვაჭამეთ ურბები. ო, 70 კ აჭირდება უკვე შემდეგ, ძალიან გამიწვირდა, მაგრამ ახალი ის რიპი არიან. მოიცა. 150 ს ვურტყავ. 150 ავიღე, მითქი 150 ს ვურტყავ. ორბი თავიღა 150, ამით 600 ავიღე. ძალიან ცოტა. იტუ პრო ცოტაც. დავიდე. ცოტა 1-2 ბურთით. ვაიმე ბიჭო, რა ვერ გადავედი. გონიე გარის? ეგ არის ჩვენი რანკაფის დაიწერა და მე-18. ოუ, რა მაგარი ადგილია, მე-18. ახი, შევიცვალე კიდევაც მეც. ყოველ შემდეგ ბოლზე გადასვლისთვის ეს იგი ვიცვლებით, ე მაქსიმალურად. ძალიან მაგარია. ამათ ნახე 70 ჭირდება უკვე თითოს გამოკოებას. ამბავია. აქ ვერ შევახეცე ხო ვერასდროს. ოუ, კრისტალი. შემიხოვით ერთი მას გავკარი ბურთს და რამდენიმე ძალიან ბევრი სამი მომიმატა მგონი. ძალიან. ო, მეორე კრისტალი. კრისტალები არის, მაგრამ ბურთები არ არის ახლა და ვერაფერს უშვა ხო ამას. საერთოდ ვერაფერი. მოდი ესე ვქნათ. ისე მე-17-ს დავბრუნდები და 500 რო ავიყვანო აქ, ნახოთ რა იქნება. და 100-ზე გადმოვედი და ნახოთ ახლა აქ რა სიზავს 500-ი. აქ რამდენ სიმონატებს არტყმაში იგივე, ხო? ო, 1 სპს მიმატა შეიძლება დარტყმაში. რაში მჭირდება ერთ გადასვლა, როცა ვერაფერს ვაკეთებ, მაგრამ 100 დაკლიკებაში გამოდის 111 იქნება. მოიცა შემდეგზე გადასვლას ამდენი უნდა. 29, 20 რა არის, 20 რაღა არის. 29 კი არა, 1-20-ს კი არ მაქვს. ცოტა დრო გავიდეთ, ბევრი დრო გავიდეთ, ცოტა დრო გავიდა, მოკლედ 2-20-ზე ავოდით, უბრალოდ ესე ერთ ადგილას ხტყმევით. მოდი გადავიდეთ წინა მხარეს და ვნახოთ რა შეიცვალა, ან რამდენად ძლიერი ვიღაცა ვარ. ვიღაცა კანგრევს სერიოზულად. მიკა. კაი, ნახოთ აბა. ბუმ! სერიოზული ნახრეტებს თავებს. დავიდა, ოპა, ეს მაწყობს მე ნამდვილად. მინდა რომ ცხოველი ის მომატო რა 70 აოგრაო და ნახოთ რა ცვლილება იქნება 70-ად რო ვიყიდე უბრალოდ. აქ რა შედეგი გვაქვს? ნახე, ვერაფერი. ო, გაიბაგა. What? გაიბაგა, რაღაცნაირად კედელში შევძვირი. რანეი, უბრალოდ წინ ვურტყავდი და კედელში გაძვრა. ვაიმე, სულ მაინტერესებს ამას როგორ ბაგავენ თქო. შემთხვევით კრისტალი ვიშოვეთ, კრისტალი. მალე, ეგ არის. შიო და უხურე. მოიცა ხომე მატება. კი, უმატებს, კი, ხად დაუღახნო, რა მაგრად გაუბაგეს. როგორ არ ვიცი, შემთხვევით მომივიდა თან. ის რა სიგიჟე არის, შემიკა, სანამ არ გამიშვებს აქედან ვირბინო ახლა. მაგრამ მაინტერესებს რა შედეგი გამოვა. უბრალოდ წინ წასვლას დავაჭირე და ვურტყავდი, მეტი არაფერი მიქნია. თქვენ თუ მოგწვილოთ ესეთი ბაგი, აუცილებლად მია კომენტარით. ძალიან მაინტერესებს რამდენად ჩაოლებრივი ბაგია თუ არ და 500 კ ამაქ უკვე ორბები იმისთვის ცხოველის მოსახოდი. ცხოველის ასაკაჩი მაიმუნობები ბლომათა მაგ. ოპ. ვერ ვიჭერ ამ ბურთებს. ძალიან ცოტა ბურთია. ძალიან ცოტა ნიარენი. ძალიან ცოტა მეტი ვერ დავმატეთ. რანაირად გაიბაგა. მაგრამ მაინტერესებს ახლა შემდეგი მიდან, შემდეგ შემოსვლაზე რა ძალა მექნება. 4-ზე ავედი ჯერ. ნახე, ამდენი ხანია დაუბივარ და 4-ზე ავედი. როგორ მერბინა რა იქნებოდა. ხა დაუბ, ცხოველი გავაძლიეროთ. ეს გიო, ნახე, 42, 44 X-ი გაუხდა. ისევ ესეთები არიან თან. აბა ნახოთ. კიდევ ცადოთ, აბა. ეხა კედელზე ადის. აუ, როგორ გაიბაგა, ხო არ გადაო. ოპა, აქ არ გამოვა ეხა. ე, როგორ გამოგინ? მინდა გამოგვი. მინდა გამოგინეს. დირა, შედირა. შედი კედელში, შედი. აუ, სიო.
მაგრამ ისე მინდა შეგანი ჩემო მიშვით. აუ რა კარგი რაღაცა გამომივიდა. ჩინკე, რო ვიცოდი ზუსტად როგორ კეთდება, სულ ვიზავდი. მე კომენტარები თუ იცი ზუსტად რანაირად კეთდება ეს ამბავი და ვეცდები რომ მერე სულ გავაკეთო ხომ მინდა ვაფშე მარტო დავეკეჩები. ჯოკაც ყველაფერი გაძლებულია და მოდი უკვე ამ ვიდეოს რო თუ მოგწონეთ ვიდეო ლაიქი მერ დაივიწყოთ ეს ძინა ვიდეობიც აუცილებლად ნახეთ შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში აი ეს ვიდეო სასწაულია მას მიაკლიკე